გაბატონ თამარ, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ დღეს სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. როგორც იქნა მოეღო ბოლო ლოდინს და საქართველოს შეუერთა დღეს იმ ქვეყნების ჩამონათვალ, სადაც დაიწყო ვაქცინაცია. გლობალურად შეიძლება არსებითი ცვლილება ამ თარიღს არ მოყვეს, მაგრამ საქართველოსთვის უდავოდ მნიშვნელოვანია. შეგვიძლია თქვა თამამად, რომ 2021 წლის 15 მარტი საქართველოსთვის შეიძლება იყოს პანდემიის დასასრულის დასაწყისი. Რეალურად ესეც არის, ანუ ჩვენთვის დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან იმედიანი დღეა, რადგან რეალურად დღიდან ჩვენ უკვე მივდივართ პანდემიის დასრულებისკენ იმ ყველაზე ეფექტური და კმედითი მექანიზმით, რომლის გარეშეც რთულად წარმოსადგენია, რომ რომელიმე პანდემია გლობალურად დაძლიოს კაცობრიობამდე. და დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ ამ დღეს ექნება შემდეგი უკვე კიდევ უფრო მეტად აქტიური და წარმატებული გაგრძელება, რაც მიგვიყვანს ჩვენი ვაქცინაციის პროგრამის დასრულებისკენ 2021 წლის ბოლომდე. კი ბატონო, დღეს ამირან გამყრელიძემაც აღნიშნა, რომ დაწყება ერთია, მაგრამ თავარია დასასრული ამ პროცესში და ვაქცინაციის გეგმით გათვალისწინებული იყო, როდესაც დამტკიცდა გეგმა 60-65%-ის დასრული მოსახლეობის 10 წლის ბოლომდე. ამ ტემპებით მივაღწევთ ჩვენ ამ შედეგს წლის ბოლოსთვის, რა მოლოდინი გაქვთ? ხა ჩვენ მეორე დღეა რაც დავიწყეთ რეალურად რეალური ჩვენთვის ვაქცინა და ხელშესახები გახდა შაბათს. შაბათიდან დღემდე 3500 ადამიანი არის რიგში იმისთვის, რომ ვაქცინა გაიკეთოს. სამედიცინო პერსონალი 500-მდე ადამიანმა დღევანდელი 5 საათის მდგომარეობით უკვე ჩაიტარა ვაქცინაცია. ტემპი გაიზრდება. ხა ჩვენ დღეს საუბრობთ 43000 დოზაზე. მას კიდევ დაემატება დოზები აპრილში, მაისში, მაგრამ ეს მცირე მაჩვენებელი, აქვე ჩაგეკითხებთ, რას უკავშირებს ეს? განწყობის შედეგი თუ უბრალოდ ვერ მოახერხა ყველამ დროულად რეგისტრაცია ონლაინ პორტალზე? მე ვფიქრობ, ჯერ უბრალოდ ძალიან მცირე დრო გავიდა იმისთვის, რომ ეს პროცესი დაიწყოს, მაგრამ მომდევნო დღეებში ვფიქრობ, რომ აქტივობა უნდა იყოს უფრო მაღალი. და შემდეგ ხა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად სწრაფად მოხერხდება ვაქცინების მობილიზება და ქვეყანაში შემოტანა. ხა ეს პერიოდი ძალიან რთული არ მარტო ჩვენთვის, არამედ ყველა ქვეყნისთვის. ანუ ამაზეა დამოკიდებული წლიური გეგმის. რა თქმა უნდა, მაგრამ მეორე მხარეც არსებობს. ხა ჩვენ ვაქცინა რომ გვაქვს დღეს 43000, თუ ეს ვაქცინა არ ავითვისეთ სწრაფად და ეფექტურად, ძალიან რთულია უკვე იმაზე საუბარი ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, რომ ჩვენ დამატებითი დოზები გვჭირდება, გვჭირდება სწრაფად და რომ ქვეყანა მზად არის იმისთვის, რომ ვაქცინაციის პროგრამა განახორციელდეს ესე ფართო მოცვით. ამდენად მნიშვნელოვანია, რომ ტემპი გაიზარდოს და ამაზე მუშაობ. აი ეს ტემპი რომ გაიზარდოს, ამისთვის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია განწყობა და ნდობა, ხომ ასე? სამწუხაროდ, ეხლა საუბრობდით იმაზე, რომ ცირე ნაწილია დარეგისტრირებული, მოდით ეს ჩავთვალოთ, რომ აი ცოტა დროა გასული რეგისტრაციის დაწყებიდან და ყველამ ვერ მოახერხა წვდომა აქამდე პორტალზე. მაგრამ სკეპტიციზმი ვაქცინისთვის მიმართ სამწუხაროდ ექიმების ნაწილშიც არის ხოლმე. ეს როგორი მოქმედებს იმ ადამიანებზე, რომელსაც არ აქვს სამედიცინო განათლება, შესაძლოა სხვებისგან განსხვავებით არ ქონდეთ წვდომა იმ კვლევებზე ან უახლეს მონაცემებზე, რომელიც მსოფლიო მედიაში ქვეყნდება ხოლმე ამა თუ იმ ვაქცინასთან დაკავშირებით. და ამ საფრთხის შეგრძნებას ერთგვარ სამწუხაროდ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ზოგჯერ ექიმების უწყობენ ხელს ხოლმე. რატომ ხდება ეს? თქვენი აზრით რა არის ამის მიზეზი? ხა ანტივაქსერი და ექიმი ძალიან უცნაური სიტყვა ჩათახმება ალბათ დამეთანხმებით. ეხლა მე ვფიქრობ, რომ მაინც კორონავირუსთან დაკავშირებული ვაქცინაციის პროცესს კიდე თავისი უნიკალური მახასიათებლები აქვს და ეს არ არის ზოგადი ანტივაქცერული მოძრაობის ნაწილი. ხა რიგ შემთხვევაში ეს შეიძლება უკავშირდებოდეს იმას, რომ ჯერ შესაძლოა თავად სამედიცინო საზოგადოებასაც არ აქვს იმდენი მონაცემი, რამდენიც შეიძლება ეს ტრადიციულ მიმდინარეობაში ექიმებს უნდათ რომ ქონდეთ. თუმცა საკმარისი მეტი უკვე მონაცემი დაგროვდა და მილიონობით ადამიანი არის აცრილი სხვადასხვა ტიპის ვაქცინა, AstraZeneca-ც, Pfizer-იც, Sinopharm-ი თუ გნებავთ, Sinovac-ი, რომელიც ჩინური წარმოების ვაქცინებია და უკვე ძალიან ფართოდ გავრცელდა, ხო, Moderna, ეხა უკვე Novavax-ს ველოდები და Johnson & Johnson-მა ძალიან სწრაფად მიიღო ავტორიზაცია. ხა ჩვენი მთავარი ნდობა ამ შემთხვევაში განისაზღვრება იმით, თუ რამდენად აღიარებს ამ ვაქცინებს ის ორგანოები, ამ არეგულირებელი ორგანოები, რომელთაც ამისი ძალიან დიდი გამოცდილება აქვს. რა თქმა უნდა, ხა ყველასთვის დღეს ძალიან მნიშვნელოვანია უსაფრთხოების ნაწილი და ყველას ესმის კარგად იმ ხალხს, ვინც გასცემს ავტორიზაციას და გასცემს ნებართვას ამ ვაქცინის გამოყენებაზე, რომ თითო გვერდითი მოვლენა ეს შეიძლება იყოს სრული კრახი. სრული კრახი ვაქცინაციის პროგრამის, ამიტომ ძალიან ფრთხილად ეკიდებიან რა თქმა უნდა ამ პროცესს. ასე რომ ის რაც ავტორიზებულია, ის რაც აღიარებულია, ნამდვილად ანდოა და უნდა შევხედოთ იმ გამოცდილებას, რაც უკვე სხვა ქვეყნებში დაგროვდა და ამის მიხედვით ახლა მივყვეთ ჩვენც ამ პროცესს, რადგან სხვანაირად უბრალოდ წლები 10 წელი
შეიძლება დაჭირდეს იმას, რომ ეს სტანდარტული ტრადიციული სამეცნიერო საფუძვლები შეიქმნას ვაქცინების ეფექტურობის დაავადებას. თუმცა ახლა ჩვენ ამის იფუნება ეს არ ხებისთვის. მაგრამ აი სწორედ დობის ნაწილში ცოტა ჭრდილი მიაყენა შეიძლება ითქვას საზოგადოების ნაწილისთვის იმ ფაქტმა, რომ ცალკეულმა ქვეყნებმა შეაჩერეს დროებით ასტრაზენეკას გამოყენება, იქიდან გამომდინარე, რომ აცრის შემდეგ გარკვეული ცვლილებები დაფიქსირდა ჯანმრთელობის. როგორც პაატა იმედზემ განმარტა, მე მას დავეთანხმები, აცრის შემდეგ არნიშნავს აცრის გამო. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამაც გუშინ გამოაქვეყნა განცხადება და განმარტა ასტრაზენეკას უსაფრთხოების თაობაზე, მაინც არის ეს განწყობები, სოციალურ მაქსელმა მოახდინა ძალიან კარგი ილუსტრაცია ამ განწყობებისა, როდესაც იკითხება მოქალაქეების ნაწილის პოსტებში აზრი, რომ თქვენ გაიკეთეთ, ჩვენ მას არ გავიკეთებთ. რატომ ხდება ეს, აი მიუხედავად იმისა, რომ ავტორიტეტული ორგანიზაციები ამტკიცებენ უსაფრთხოებაზე, რატომ ხდება არჩევანი ერთს უარის თქმის და მეორის სასარგებლოდ? ხო, არ გავიკეთებთ ასტრაზენეკას, გავიკეთებთ ფაიზერს, არის ასეთი განწყობა. აი ეს რა არის გარკვეული სუბიექტური განწყობები მედიცინაში, ყოველთვის არის ესეთი განწყობები და ამდენად ხა ადამიანს აკუფლება, რომ არჩევანი გააკეთოს თავისი სუბიექტური მოსაზრებებიდან გამომდინარე და ესეც არის სწორედ ამისთვის არის ხა ექიმის და პაციენტის ურთიერთობა, რომ ექიმმა უნდა ობიექტური საფუძვლები შექმნას ამ განწყობებისთვის და ესე უბრალოდ სუბიექტური და მე მინდა ფაიზერი არ მომწონს ასტრაზენეკა ან მინდა რომელიღაცა სხვა ვაქცინა, ესე რა თქმა უნდა კი შესაძლებელია, რომ არჩევანის საშუალება იყოს, თუმცა ეფექტურობას თუ შევხედავთ, ეს ვაქცინები ძალიან მსგავსია ეფექტურობის თვალსაზრისით, ხო? თითქმის 100%-იანი ეფექტურობა აქვს, მაგალითად ასტრაზენეკას რთული შემთხვევების თავიდან აცილებით. ორჯერადი იმუნიზაციის შემდეგ, რა თქმა უნდა, ერთჯერადი შემდეგაც აქვს გარკვეული ეფექტი, თუმცა ორჯერადი შემდეგ და სიკვდილობა მნიშვნელოვნად მცირდება, გადაცემის ალბათობა 70-დან 90%-ამდე მერყეობს ამ ვაქცინების ეფექტურობა. ხა რა თქმა უნდა, ეს არის ყველაფერი სუბიექტური, ჩვენ გვჭირდება უბრალოდ მეტი გამოცდილება და მეტი პირადი მაგალითი. ამიტომ არის მნიშვნელოვანი. ხომ არ ფიქრობთ, რომ აქტიური კამპანია ცოტა აქამდეც უნდა დაწყებულიყო? თუ ვაქცინის შემოტანის პარალელურად უნდა გააქტიურდეს, ეს განწყობები ამას შეიძლება და შეეცვალა. კი, ჩვენ ამაზე ვიფიქრეთ და ვიმუშავეთ და მანამდე, ვიდრე ვაქცინა რეალურად მოვიდა ქვეყანაში, მანამდე ვექტორი ამ კამპანიის რამდენადმე განსხვავებული იყო. ის ანტივაქცერულსაც ვერ დავარქმევ, ეს მიმართული იყო მთლიანად სახელმწიფო ინსტიტუციების დისკრედიტაციისკენ, რომ აი რატომ ამდენი ხანი ვაქცინა არ გვაქვს და რეალურად ვიდრე ჩვენ არ ვიცოდით ზუსტად რომელი ვაქცინა შემოვიდოდა, როდის იქნებოდა ნაადრევი და რაღაცნაირად არარეალური იმ კამპანიის დაწყება, რაც ჩვენ დღეს უკვე დავიწყეთ და რეალურად ვიცით, რომ ასტრაზენეკა დღეს გვაქვს, ამას დაემატება ფაიზერი, დაემატება შემდეგ სხვა ვაქცინები, ანუ ამას ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, ესე განვა ვითარებთ. თუმცა აქ ესე იგი სამედიცინო პერსონალის ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ექიმის კომუნიკაცია ვაქცინის არგების რაღაც. ხა ექიმის მიმართ ნდობა ჩვენ საზოგადოებაში ძალიან მაღალი, ამდენ სამედიცინო პერსონალი გარკვეულწილად უნდა გახდეს მაგალითის მიმცემი ყველასთვის და ეს ჩვენთვის არის შანსი, რომელიც უნდა გამოვიყენოთ. ამდენ მე ვფიქრობ, რომ ექიმების ჯგუფი კიდევ ერთხელ გადალახავს ამ გამოწვევას და აი ეს დავისწავლე. თქვენ და ჯანდაცვის მინისტრი, თქვენ მოყვებით რომში, თქო პირველ ტალღაში როგორ სამედიცინო სექტორში, ჯანდაცვის სექტორში დასაქმებულები თუ ასაკობრივი კატეგორიით მოგიწევთ დალოდებას? ჩვენ ჯანდაცვის სფეროს მუშაკების კატეგორიაში, თუმცა ჯანდაცვის სფეროს მუშაკების კატეგორიაში არის კიდევ რამდენიმე შიდა რისკების დონე. ხა ჩვენ არ ვართ უნებრივია მაღალი რისკის დონე, როგორც კი ჩვენი დრო მოვა, რა თქმა უნდა, ჩვენ აუცილებლად ამ ვაქცინას გავიკეთებთ. უბრალოდ ჯერჯერობით არის უფრო მეტად მიზანში ზონილი ის, რომ გაიკეთოს მაღალი რისკის პერსონალმა რეანიმაციაში საცრაფო გადაუდებელი დახმარების სამსახურში. თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ დავდივართ კლინიკებში და რისკი ჩართულობაც უნებრივია ჯანდაცვის უწყვეტ ხელმძღვანელობის, ესეც იქნება დობის ერთ-ერთი ფაქტორი. ეს ვაქცინის ორი ვაქცინის შედარებას მინდა კიდევ ერთხელ დაუბრუნდე. ანუ ერთის დისკრედიტაცია მეორის სასარგებლოდ. ეს საქართველოს არ ხდება მხოლოდ, ხო? აი არ მინდა ეს და დავალოდები იმას, არ დავასახელებ ამ შემთხვევაში კონკრეტულად ვაქცინებს. ეს რაიმე გლობალური კომერციული ინტერესების და დაპირისპირების შედეგი შეიძლება იყოს? ხა კომერციულთან ნამდვილად ვერ დავკავშირებ ამ შემთხვევაში, იმდენად დიდია მოთხოვნა ვაქცინაზე, რომ წარმოებელი ყველა დღეს ნებისმიერი ვაქცინა ძალიან სასურველია ყველა ქვეყანაში. არა გვაქვს დღეს ჩვენ იმის ფუფუნება, რომ სუბიექტური მოსაზრებებიდან გამომდინარე ავარჩიოთ რომელი წარმოებლის ვაქცინა გვინდა რომ გავიკეთოთ. არც ერთ ქვეყანას არ აქვს ამის ფუფუნება. იმ ქვეყნებში სადაც არის ეს დიფართო არჩევანი, იქაც ყველა ვაქცინა მისაღებია და ყველა ვაქცინას ვისაც აქვს დადასტურებული ეფექტურობა, რა თქმა უნდა, ამას ხა არის მესმის გარკვეული მოლოდინი, რომ აი ვიღაცას უნდა ერთი, ვიღაცას უნდა მეორე, შესაძლოა ისიც იყოს, რომ აი ხა ჩვენ პირველი ვაქცინა რაც შემოვიტანეთ, ეს პირველი არ უნდა არავის და უნდა
უნდა მაინდამაინც მეორე, ან შეიძლება უნდოდეს მესამე. Არაფერი გარკვეულწილად ესეც არის იმის ნაწილი, რომ ცოტა გვიჭერს ამ გადაწყვეტილების მიღება და ამიტომ არის საჭირო მეტად აქტიური კამპანია, რომ ეს გადაწყვეტილება. Კაი, რაც შეეხება მეორე პარტიას, ასე ვთქვათ, ვაქცინების 22 მარტის კვირაშიო, თქვენ რამდენჯერმე აღნიშნეთ ეს ფაიზერის 14300 ადამიანისთვის ამყოფი დოზა, ხო? ზუსტი თარიღი ვიცით, როდის იქნება, თუ ჯერ ისევ ველოდებით იმ ბილეთის თარიღს, როგორც ასტრაზენეკა ველოდებით ბილეთის თარიღს, კი, ანუ ბილეთის თარიღს ველოდებით, სხვა ყველაფერი დასრულებულია, პროცედურულად ახლა გადახდილია და ვფიქრობთ ამ კვირაში უკვე გვეცოდინება რეალურად რეისის დრო, როდის ჩამოვა ფაიზერის ახლა პირველი პარტია ქვეყანაში. ქაპიტონ თამარ, აუცილებლად უნდა გკითხოთ კომერციული სექტორის ჩართულობაზე ვაქცინაციის პროცესში. სამედიცინო სფეროს ჩართულმა კომპანიებმა, მათ შორის სხვადასხვა კომპანიებმა დაიწყეს ერთგვარი მოკვლევა, მოთხოვნის შესწავლა დასაქმებულებს შორის, რომ შეიძინონ და კომერციულად შემოიტანონ ასტრაზენეკას ვაქცინა. მაგრამ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ასტრაზენეკა ვერ იღებს პასუხისმგებლობას იმ ვაქცინაზე და მის გვერდით მოვლენებზე, რომელსაც ამა თუ იმ ქვეყანაში შეიტანს კერძო სექტორი. ეს რამდენად შეესაბამება სინამდვილეს? თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამასთან დაკავშირებით? ჩვენ რა თქმა უნდა მოვსინჯეთ ყველა მექანიზმი, შევისწავლეთ რა გზით შეიძლება ვაქცინის მოძიება ამ ეტაპზე და შევისწავლეთ, დავიწყეთ რამდენიმე თვის წინ. დღეს იმის გამო, რომ ესეთი მაღალია მოთხოვნა და მიწოდების შესაძლებლობების შეზღუდული, კერძო კომერციულმა კომპანიებმა ყველა გამოაცხადეს ცალსახად, რომ ისინი თანამშრომლობენ ამ ეტაპზე მხოლოდ სახელმწიფოებთან. ერთადერთი გზა, რის გამოც ისინი დაილაპარაკებენ კერძო სექტორთან, არის ის შემთხვევა, როდესაც სახელმწიფო თავად გადასცემს ამ უფლებამოსილებას კერძო სექტორს და მიანიჭებს მას გარკვეული შუამავლის როლს. ამ შემთხვევაში ჩვენ ყველა მიმწოდებელთან გვაქვს პირდაპირი კომუნიკაცია, ასე რომ დღეს შუამავალი კომპანიების საშუალებით ჩვენ უბრალოდ შუამავალ კომპანიასაც გარკვეული მოთხოვნები წაეყენება, ისინი იყოს ავტორიზებული დისტრიბუტორი, ხარისხის გარანტიები უნდა კონდეს და სხვა ყველაფერი, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფრის გადამოწმებას ისევ მაინც წარმოებელთან ვაკეთებთ. დღეს ეს არ არის შესაძლებელი, თუმცა სამომავლოდ, როცა უკვე გაიზრდება წარმოების და სოფლიოში არ არის, ხო, ეს პრაქტიკა ჯერ კიდევ სექტორში. მხოლოდ სახელმწიფო. მხოლოდ სახელმწიფო კოვაქსის პლატფორმა, ბილატერალური მოლაპარაკებები წარმოებლებთან, სახელმწიფოს და წარმოებელ შორის და არის კიდევ მესამე გზა, როდესაც ევროკავშირის ქვეყნებთან გვაქვს ჩვენ კომუნიკაციები და კონსულტაციები იმაზე, თუ მათ ექნებათ რაღაცა ზედმეტი დოზები, რომელიც არ დაჭირდებათ, ეს შეიძლება ან დონაციის სახით, ან გადაყიდვის მექანიზმით შეიძლება არსებობდეს. კიდევ რა ვაქცინები შეიძლება გქონდეს ასარჩევად? კარგ შემთხვევაში, ნოვავაქსის რა დროისთვის ველოდებით? კი, ნოვავაქსი არის შემდეგი, რომელსაც ჩვენ ველოდებით, ანუ კოვაქსის პლატფორმაზეც ნოვავაქსი გაჩნდება, შედეგები კვლევების არის ძალიან იმედმომცემი. უკვე ბილატერალური მოლაპარაკებაც ამ მიმართულებით დაწყებული გვაქვს, უფრო მაისის ბოლოს ივნისში შეიძლება ვიფიქროთ ჩვენ ნოვავაქსზე. მანამდე ავტორიზაციას ელოდება ჩინური სინოფარმი, რომელიც ასევე ძალიან ბევრმა 53 მილიონზე მეტმა ადამიანმა გამოიყენა, უკვე უნგრეთში ავტორიზებულია, კიდევ ძალიან ბევრ ქვეყანაში. კი, ანუ საკმაოდ მაღალი ხარისხის დატესტილია. დიახ, საკმაოდ მაღალი ხარისხის ვაქცინა არის სინოვაკი, რომელიც ჯერჯერობით ევროპის ქვეყნებში ავტორიზებული არ არის და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ავტორიზაციასაც ელოდება, ვიდრე ეს არ იქნება ჩვენ მას ესე აქტიურად ჯერ არ განვიხილავთ. მოდერნა, რომელიც არის FDA-ს ავტორიზებული ამერიკის სააგენტოსი, მოდერნაზეც ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ ესეც მივიღოთ. მენიუც ვაქცინების უკვე მაისი-ივნისიდან იქნება უფრო ფართო. შესაძლოა ფაიზერმა სინოფარმმა შეიძლება დაასწროს ნოვავაქს. სინოფარმი, კი, სინოფარმი უკვე განხილვის, სინოფარმი არის უკვე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის განხილვის ძალიან ახლოს არის, რომ ავტორიზაციას მიიღებს, კი. კაი, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. წარმატებებს გისურვებთ, ჯანმრთელობას გისურვებთ და ვისურვებ, რომ ეს მენიუ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მალე საკმაოდ ფართო ჩამონათვალით იყოს წარმოდგენილი. ძალიან დიდი მადლობა, თამარ გაბუნია იყო დღის ქრონიკის სტუმარი. ახლა